მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენთვის იშლება ტარო საჯაროდ ასეთ თემაზე. რითი დამთავრდება ყველაფერი? ნახოთ აბა როგორ ხედავს ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში. რითი დამთავრდება ყველაფერი? თქვენი იმედები, თქვენი რწმენა ამ საკითხის მიმართ, რას ელოდებით? სინამდვილეში როგორ განვითარდება მოვლენები? რითი დამთავრდება? ნახოთ აბა. ой ამოვიდა, ამოვარდა უпростоრად, აი ესეთი არკანი. ეს არის ორი ადამიანის ურთიერთობა. როგორც ეთქობა, ისე პირად საკითხებზე მომიწევს საუბარი. ორი ადამიანის ურთიერთობა, ორი გული. ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ახლა აი ეს ურთიერთობა თქვენთან მიმართებაში როგორ ჩანს. შეხვედრა ჩანს დღის გზაზე. შეხვედრა ჩანს რომანტიკული დღის გზაზე. თქვენი ნერვიულობა ამასთან დაკავშირებით. მისი გრძნობები ვნახოთ აბა. ესე იგი საუბრობთ ჩვენ ყველაფერი როგორ დამთავრდება, ესე იგი თქვენი მოლოდინი და როგორ დამთავრდება სიტუაცია. ხო, შეიძლება ოჯახის შექმნით დასრულდეს, ხო, ეს რაღაცა თქვენი რომანტიკული ურთიერთობა, შეხვედრები. რაც ჯერ არ იცით, ესე იგი, როგორ დამთავრდება ჩაფიქრებული სიტუაცია, რაც თქვენ ჯერ არ იცით. ჯერ როგორ მიმდინარეობს, ახლა ვნახოთ, როგორ მიმდინარეობს. აქ ჩანს რაღაც ამოიწია ფინანსური საკითხები, და აბა ამ ფინანსურ საკითხებთან რა საერთო გაქვს თქვენ პირად ურთიერთობას? ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით თითქოს რაღაცა უკმაყოფილება, თითქოს ლაპარაკი მოგდით თქვენ და მას. თითქოს მისი ინტერესი ჩანს ამ ფინანსური საკითხების მიმართ. ფინანსებზე თქვენი ფიქრი, ფინანსებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ანუ საუბრობთ სიტუაციას და როგორ დასრულდება ყველაფერი ჩვენ, აი ამაზე ვსაუბრობთ. როგორ დასრულდება ყველაფერი? მიმდინარეობას ვკითხულობ ჯერ. როგორ მიმდინარეობს ეს თქვენი ურთიერთობა? აი ურთიერთობა თუ სიტუაცია საუბრის დონეზე. რაღაც ამოწყებული საქმე, დესტრუქციული ძალები ამოვიდნენ და გაორმაგებული დესტრუქციული ძალები, რაც დაკავშირებულია საქმიანობასთან, ფულის შოვნასთან. აი ეს გიშლით ხელს. ეს გიშლით ხელს, თქვენი პირველი საფიქრალი არის ეს. და პირადი ურთიერთობა, ეს კიდე მეორე თემა. თქვენი ფინანსური საკითხები როგორ განვითარდება? ოთხიანის გულები. მშვიდობიანი განვითარება ექნება უკეთესობისკენ და უკეთესობისკენ, აი დაიძრა უკეთესობისკენ და უკეთესობისკენ ფინანსური მდგომარეობა. აი ნახეთ, უკვე თქვენ ჩანხართ გაძლიერებული მონეტებთან ერთად. მონეტებთან ერთად და ნახოთ თქვენი პერსპექტივა, თქვენი გეგმები, სამომავლო გეგმები. თქვენი სამომავლო გეგმები. აი ძალიან ბევრს ფიქრობთ. აქ ამოვიდა манипуляция, ნახოთ აბა манипуляция ვისი მხრიდან. საქმესთან დაკავშირებით ძალიან ბევრს მუშაობთ, ბევრს საქმიანობთ და ეს ენერგიების ხარჯვასთან არის დაკავშირებული. ესე შეიძლება რაღაც ახალი საქმეც გამოჩნდეს, რომელსაც შიშით უყურებთ და უნდობლად უყურებთ. ტაროს რჩევით შეგიძლიათ რომ თამამად გადადგათ ნაბიჯი. და რას მოგიტანთ აბა ეს საქმე? რას მოგიტანთ ეს საქმე? ეს საქმე მოგიტანთ კმაყოფილებას, აი ნახეთ, ცხრიანი მატერიალური კმაყოფილება. და ამის პარალელურად თქვენს გვერდით დგას კიდევ მამაკაცი. შეიძლება აი ამ საქმესთან დაკავშირებით ახალი ნაცნობობაც იყოს. ან
ან თვითონ აი ეს ვისთანაც ხართ ხო? აი ეს მამაკაცი იყოს იქ. სადაც მუშაობას დაიწყებთ, იყოს მამაკაცი. საკმაოდ ესეთი ხელმძღვანელი პიროვნებაა, მომთხოვნი, მკაცრი. მოკლედ, თქვენი კმაყოფილება ჩანს და თქვენი საუბარი ამ პიროვნებასთან. დაბავნახოთ ეს რა საუბარი იქნება. რა საუბარი იქნება? ეს მამაკაცი გთავაზობთ თქვენ მხარში დადგომას, ფინანსურ მხარში დგომას პირდებათ და ნახოთ რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი მან აასრულოს თავისი ნათქვამი. ეს არის ხუთიანი თასები ამოვიდა. იცით რა არის? 50 50-ზე. რაღაც ისეთი სიტუაცია. ხან თითქოს კითხვის ნიშნები გიჩნდებათ მის ერთგულებასთან დაკავშირებით, ამ პიროვნების ერთგულებასთან დაკავშირებით, ხან ენდობით. და მოდით მაინც ნახოთ ტარო როგორ ხედავს ამ პიროვნების ერთგულებას და მისი პირობის შესრულებას. ფინანსურად ვიღაცა პიროვნება ფინანსურად გიდგებათ გვერდით. ვიღაცა პიროვნება გიდგებათ ფინანსურად გვერდით. არის სავარაუდოდ პერსპექტივა, აბა ნახოთ კიდე. იცით რა არის? აი აქ სიტუაცია ამოვიდა. ესე იგი, ეს მამაკაცი ხომ არის, რომელიც ფინანსურ მხარდაჭერას გიცხადებთ და მეორე ახალგაზრდა, უფრო აი ამ მამაკაცთან შედარებით უფრო ახალგაზრდა, ამასთან გიჩანთ შეხვედრა, რაღაც ისეთი ნეგატიური შეხვედრა. მე ვფიქრობ, რომ აი ეს ახალგაზრდა მამაკაცი სულ თავიდან რომ დაიწყე საუბარი, აი ეს უნდა იყოს. ანუ ჯერ ეს მამაკაცია, ჯერ ეს ახალგაზრდა მამაკაცია და შემდეგ შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ეს შემდგარი პიროვნება, ცოტა უფრო დაწესებულების უფროსია თუ რაღაცის ხელმძღვანელია, მოგეთ კომპეტენტური შემდგარი პიროვნება, რომელიც შეგპირდებათ რაღაც მხარდაჭერას, ფინანსურ მხარდაჭერას. და ამ დროს ისევ ჩანს თქვენ ცხოვრებაში აი ეს პიროვნება, ეს ახალგაზრდა, რომელთანაც უკვე არ გინდათ ურთიერთობა, გინდათ რომ მოიშოროთ თავიდან. და ვნახოთ აბა როგორ დამთავრდება და თქვენ ამ პიროვნებას, აი ამ პირველ პიროვნებას იშორებთ თავიდან. აქ ამოდის ოთხიანის გვერდები, ეს არის დასასრული. ანუ ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ საკითხზე: როგორ დამთავრდება ყველაფერი, როგორ დასრულდება ყველაფერი? აი ეს ურთიერთობა ამ პიროვნებასთან თავდება და ახალი სამსახურის თუ ახალი სამუშაოს დაწყებასთან ერთად ჩნდება შემდგარი პიროვნება: მამაკაცი ძლიერი ფინანსური შესაძლებლობით, მამაკაცი, რომელიც დაგპირდებათ ფინანსურ მხარდაჭერას. ნახოთ აბა აი ამ ფინანსურად ძლიერი მამაკაცის ფონზე როგორ ხედავთ თქვენ ტარო. საქმე, ახალი საქმიანობა და თქვენი კმაყოფილება, ნახოთ აბა. თქვენი კმაყოფილება, რვიანის მონეტები. ეხლა ეს ისეთი საქმეა, რომ გულხელ დაკრეფილი რო იყოთ, არ ივარგებს თქვენი მონდომება და თქვენი აქტივობა საჭირო. ანუ იშრომებთ, მიიღებთ, არ იშრომებთ, არ იქნება. მაგრამ საბაზისო თანხა თუ მხარდაჭერა, ფინანსური მხარდაჭერა ამ მამაკაცისგან არის. და ვნახოთ როგორ გიდგათ ეს მამაკაცი მხარში. აი ეს მამაკაცი მხარში გიდგათ ძალიან ფინანსურად, ისევ და ისევ ამოვიდა. მოდით ახლა ამასაც შევეკითხოთ. როგორ დასრულდება ყველაფერი? მოდით, როგორი გაგრძელება ექნება ჯერ ამ ურთიერთობას, აი ეს ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, რომელიც გიდგათ კვერდით და რომელიც წარმოადგენს ერთგვარ სპონსორს თქვენთვის. როგორ გაგრძელდება მასთან ურთიერთობა? ნახოთ აბა. როგორ გაგრძელდება, შეხედეთ, ნახეთ. ნამდვილი ფულის ქისაა ეს კაცი.
როგორ დგას ის თქვენს გვერდით, ნახოთ აბა. როგორ დგას ის თქვენს გვერდით, თქვენ წარმოადგენ ესა თქვენ მშვენივრად გრძნობთ თავს როგორც საქმეში, საქმისთვის, აი მართლა კარგად გამოგადგებათ ეს მამაკაცი და თქვენი იდეები, თქვენი კრეატიულობა შეიძლება რაღაც სწავლას, რაღაცის სწავლაც არ არის გამორიცხული, რაღაცას სწავლობდეთ, რაღაც კარგი, კარგი შემოსავლიანი საქმიანობის შესწავლა ჩანს. და ნახოთ თქვენი პერსპექტივა, მომავლის პერსპექტივა, თქვენი მომავლის პერსპექტივა. მოდით აი აქ უკვე გავჩერდები, ვინაიდან თქვენ ახლა ბევრი ხართ. თითქმის 8000 ადამიანია ჩემს არხზე, რომელმაც შეიძლება ნახოს აი ეს ვიდეო, ხო? ამიტომ თავშევიკავებ აი ამის გაჟღერებაზე. დანარჩენი უკვე თქვენ თვითონ ნახეთ, რაც თავარია ძველი თქვენი სიყვარული გადის თქვენი ცხოვრებიდან, რატომ იცით? იმიტომ რომ ახალი შემოდის ისეთი ორი ერთად აი ეს ახალი არ გაუშვებს გესმით, ამ ძველთანაც რო კონდეთ ურთიერთობა. იმიტომ რომ ამ ახალს თავის თავზე აქვს აღებული თქვენი ფინანსური კეთილდღეობა, ფინანსურ მხარდაჭერას გიცხადებთ ეს პიროვნება, აი ეს ახალი შემდგარი პიროვნება. ამიტომ თქვენ იძულებული ხდებით რომ ძველი გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან და ამთავრებთ ამასთან ურთიერთობას. და რაც შეეხება ამ ახალთან, კი არა, ძველთან და ახალი მამაკაცი კიდევ აი შემდგარი პიროვნება, ამასთან ჩანს აი ესეთი ძალიან შეძლებული პიროვნება. თქვენ მშვენივრად სარგებლობთ აი ამ ხარდაჭერით და ამ მამაკაცის თანადგომით, მაგრამ შემდეგ რაც ხდება, ნახოთ აბა. ეს საოცარია, რა საინტერესოა. ცოტა არ იყოს რაღაცა პერიოდი დაიძაბება თქვენ შორის ურთიერთობა. ეს იქნება გარკვევა, ესე იგი თქვენსა და აი ამ ფინანსურად ძლიერ მამაკაც შორის. ეს იქნება უბრალოდ საკუთარ თავთან გარკვევის პერიოდი. ფიქრობთ თუ არ ფიქრობთ? ვინ არის თქვენთვის აი ეს კაცი გესმით? ალბათ იგივეს ფიქრობს ისიც, იმიტომ რომ ცოტა დაიძაბება ეს სიტუაცია. ცოტა ეჭვიანობაც ჩანს მისი მხრიდან და თქვენი მხრიდანაც. ერთმანეთის დაკარგვა ნამდვილად არ გინდათ. და ამოდის აქ ამოდის შვიდიანის თასები, შვიდიანის გული. ნახეთ, სასიამოვნო შეხვედრა, რომანტიკული შეხვედრა, ახლო სიახლოვე, მეტი სიახლოვე. თქვენ უფრო ახლოვდებით ერთმანეთთან, რაც რა თქმა უნდა გრძნობებსაც აჩენს. და შევეკითხოთ აბა, როგორ დამთავრდება აი ეს ურთიერთობა? დამთავრებას ვგულისხმობ დაოჯახებასთან. რაც ასოცირდება დაოჯახებასთან დაკავშირებით და ოჯახი რო შეიქმნება, იქ უკვე არის ოჯახი და არის უკვე თამაში და რაღაცა უკვე აღარ გამოდის. მოდით ნახოთ აბა, როგორ დასრულდება ეს ყველაფერი აი ამ შემდგარ პიროვნებასთან დაკავშირებით. ამის ამოღება მინდა და ვეღარ ამოვიღე და რა უკნა. აი ეს კონკრეტულად ეს მინდა ამოვიღო. ვა, რა მაგარია. ნახეთ, ამოვიდა ხუთიანის თასები. ახლა ნახეთ ეს რა არის. სხვათაშორის ეს პიროვნება არ ამოდის მაიზამაიც ისე როგორც აი ძალიან ტკბილი ხასიათებით არ არის. პიროვნება რომელიც საჭიროებს ხელშეწყობას და ხასიათებს კოჭების გორებას, ასე ვთქვათ, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი ადგილი დაიკავა ამ პიროვნებამ თქვენ ცხოვრებაში, რომ მე მგონი გიღირთ, რომ უგოროთ კოჭები, რატომაც არა. პიროვნება არის ისეთი, რომ ნუ შექმნით მისგან ძალიან სირთულეებს და ნუ იტყვით, რომ როგორ გაუძლებ ისა და ესა. არის აბსოლუტურად გასაძლები პიროვნება და არის შეგიძლიათ თქვენ მოარგოთ გასაღები მშვენივრად კარგად. ეს ქალის დიპლომატია, გამოიყენეთ ქალური დიპლომატია და ნახოთ აბა შემდეგ როგორ გაგრძელდება. თქვენ ორს როგორ ხედავთ? ტარო. შეიძლება არც ერთს არ გინდათ ახლა ამ ეტაპზე დაოჯახება და ურთიერთობის გასერიოზულება, მაგრამ ნახოთ აბა როგორ ხედავს ამაზე. თქვა აი ფიქრი გიჩანთ თქვენ? ფიქრობთ სხვადასხვა როგორ მოიქცეთ ამასთან დაკავშირებით? თითქოს ახალი გზებიც ჩანს ამ პიროვნებასთან ერთად, ახალი საქმიანობის. მოკლედ ეს პიროვნება თქვენ ძალიან კარგად გიდგათ გვერდით.
კარგით, აღარ მინდა ეხლა გავაფუჭო ეს სიტუაცია. მშვენივრად კარგად მიდის ყველაფერი, დანარჩენი უკვე თქვენზეა. ქალური დიპლომატია გამოიყენეთ, მოარგეთ გასაღები ამ პიროვნებას, კარგად იცით უკვე თქვენ ამისი ხასიათები. თქვენ გაინტერესებთ, როგორ დამთავრდება ყველაფერი. კარგით, მაშინ მზად უნდა იყოთ ნებისმიერი ინფორმაციისთვის. კარგით, ნებისმიერი ინფორმაციისთვის იყავით მზად. აქ ჩანს ორი, ნახეთ, ორი გული, რომანტიული ურთიერთობა ორი ადამიანის, როგორც ხედავ თქვენ, თქვენი ურთიერთობა სულ უფრო და უფრო თბება. სულ უფრო და უფრო თბება. ვამნახოთ შემდეგ ამ დათბობას რა შედეგი მოყვება. ხუთიანის ხმლები ამოვიდა. ხუთიანის ხმლები. პიროვნება, რომელიც აი ეს სერიოზული მამაკაცი რო გითხარით, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში, იცით რა აქვს, აქვს ესეთი მობეზრების მომენტები. ქალთან არის და რაღაცა მობეზრების მომენტებია, ხო? აქვს და თითქოს რაღაც ისე უკვე ტენდენცია ჩანს, რომ გასვლას აპირებს თქვენი ცხოვრებიდან. ამ დროს თქვენ როგორ უნდა მოიქცეთ? ამ დროს თქვენ უნდა მოიქცეთ. აი ეს პიროვნება ამოვიდა ისევ. ეს პიროვნება ამოვიდა ისევ და თქვენი ნაბიჯები, თქვენი ნაბიჯები, მოდით ამ შემთხვევაში დავიხმაროთ ეს. თქვენი ნაბიჯები როგორ უნდა მოიქცეთ? Ну, წეგანაცვლი თქვი, ამოვარდა ერთი არგანი. თქვენი ნაბიჯები, ნახეთ, ამოვიდა. Сул ამოდის კაროლის ჯვარი. ეს არის შეძლებული პიროვნება, საქმიანი, შეძლებული ფულიანი მამაკაცი თქვენ ცხოვრებაში. როგორ უნდა მოიქცეთ ამ მამაკაცისთვის, ამ მამაკაცის ხელში ჩასაგდებად, ასე ვთქვათ, ბოლომდე, რომ დაოჯახდეთ, გესმით? კიდევ გეუბნებით, შეიძლება არც ერთს არ გინდა დაოჯახება. ესეც არის. ესეც არის. რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ წვილისთვის დაოჯახება, მოდით ვნახოთ. რამდენად მნიშვნელოვანია ამ წვილისთვის დაოჯახება? Ну, იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება, რაღაც აი ესე უდგებით ამ საკითხს. ცხრიანის მონეტები, თქვენ რაღაცნაირად მარტო გრძნობთ ამ ურთიერთობაში თავს, იცით? თითქოს ხართ ერთად, ფინანსებიც გაქვთ უკვე, მართლა კარგად მიგდით საქმე, მაგრამ ამ ურთიერთობაში თქვენ მარტო გრძნობთ თავს. ნახოთ, აბა, გაგრძელება ამ ურთიერთობის და როგორ დამთავრდება, მოკლედ კონკრეტულად შევეკითხოთ და დავასრულოთ ასე საუბარი. როგორ დასრულდება ეს ურთიერთობა? ამოვიღებ 3 ან 5 არგანს და ნახოთ, როგორ დასრულდება ეს ურთიერთობა. როგორ დასრულდება ეს ურთიერთობა? ეს ურთიერთობა დასრულდება დასრულებით. არა, არა, ერთი წამით. ხო. ეს ურთიერთობა დასრულდება დასრულებით. თქვენგან ორივეს, თქვენ ორივეს რომ გდომებოდათ ოჯახის შექმნა, შეიქმნებოდა ოჯახი. მაგრამ რომელიღაცას არ გინდათ ოჯახის შექმნა. ამიტომ არც მოხდება ოჯახის შექმნა. აი ასე დამთავრდება, ჩემო კარგებო, თქვენი აი ეს რომანტიული ურთიერთობა. მაგრამ რა ხდება ახლა? რომანტიკული ურთიერთობა დასრულდება, მაგრამ ხო შეიძლება რომ ფინანსურად გააგრძელოს თქვენი დახმარება? Ну, არ ვიცი ახლა. Имас თუ უღირს, მაშინ გააგრძელებს თქვენთან ურთიერთობას ფინანსურად. Შეიძლება იმისი თქმაც, რომ მაშინ როცა ფინანსურად დაგიდგათ გვერდით,
იქნებ მაშინ ფიქრობ და თქვენთან ურთი აი ამ რომანტიკული ურთიერთობის გაგრძელებას და იმიტომ დაგიდგათ. ხო? ესეც საკითხავია, ხო? ეს თემაც და ნახოთ შემდეგში როგორ გაგრძელდება. გააგრძელებს თუ არა სპიროვნება ფინანსურ დახმარებას. პრინციპში თქვენ უკვე ისეთი მოძლიერებული ჩანხართ. აი ნახეთ. თქვენ ისეთი მოძლიერებული ჩანხართ საქმიანად და ფინანსურად ამ პიროვნების მხრიდან, რომ მშვენივრად დამოუკიდებლათაც კი გააგრძელებთ გზას მის გარეშე. ასე რომ არი ფიქროთ, რომ თქვენ აქედან რაღაცა არ დაგრჩათ, ხეირი ნამდვილად დაგრჩათ ამ ურთიერთობიდან. და მოდით ნახოთ ბოლო შეკითხვა, ხეირი რომელიც დაგრჩებათ ამ ურთიერთობიდან. ნახოთ, რა ხეირია ეს? რა კარგი კითხვა წამოვიდა უცბად. ხეირი. დიახაც, ყველაფრიდან რაღაცა ხეირი უნდა ნახოთ. ყველა განსაცდელიდან, ყველა მომენტიდან, ყველა სამყაროსმიერი გაკვეთილიდან საჩვენოდ ხეირი უნდა ვნახოთ რაღაც. ნახოთ, აბა, რა ხეირი დაგრჩებათ თქვენ ამ ურთიერთობიდან. თქვენ კიდევ ჩანს თქვენ ცხოვრებაში სხვა პიროვნება, ანუ ამის მერე უკვე მომავალში, მაგრამ თქვენ ჩანხართ, ნახეთ, ფინანსურად ისე კარგად გამოძლიერებული, თქვენ თქვენი საქმე გექნებათ, სტაბილური საქმე და ეს პიროვნება იქნება თუ არ იქნება, ეს უკვე მეორე ხარისხოვანი იქნება თქვენთვის. აი აქ ჩანს თითქოს ახალი ურთიერთობის დაწყება, ეს უკვე მომავალში, დაუშვათ ერთი 2-3 წლის მერე ახალი ურთიერთობა ჩანს და თქვენი სტაბილური საქმიანობა. მოკლედ, მთელი ცხოვრება გადაგვიშალათ არო რაღაც კონკრეტული ადამიანების მთელი ცხოვრება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, შემოკარგებო, ნახეთ, ქვემოთ რა არკანი დაჯდა. ფულის ქისა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მისმინეთ, რომ მიყურეთ. მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ, ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატულება თქვენი მხრიდან, რომელიც არის აუცილებელი ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შერჩეულ თემაზე. ზოგ სიყვარულის საკითხი აინტერესებს, ზოგს კარიერა, ბიზნესი, ზოგს ჯანმრთელობის, ზოგს რისი. გახვიდეთ თუ არა ურთიერთობიდან. როგორი სიტუაცია თქვენს ოჯახში? რა მოხდება თქვენს ოჯახში? წახვიდეთ თუ არა ევროპაში? რას მოგიტანთ ევროპაში წასვლა? რას მოგიტანთ ნებისმიერ სიტუაციაში გასვლა და გარევა? აი ამ სიტუაციებში ყოფნა რას მოგიტანთ? და საერთოდ გაერიოთ თუ არა რაღაც, მიიღოთ თუ არა მონაწილეობა რაღაცა სიტუაციაში, ისმით რაღაცა საქმიანობაში, რას მოგიტანთ ესა თუ ის საქმე? მოკლედ, რამდენი ადამიანიც არის, იმდენი პრობლემაა, ხო? ნებისმიერ შეკითხვაზე თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ პასუხები ტაროდან. ასე გვეხმარება ჩვენ ტარო. ასე რომ დასრულდა ჩვენი საუბარი ტარო საჯარო გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.